ოკუპირებული აფხაზეთის ლიდერობისთვის იწყება ხვალ ბაღაფშის გარდაცვალებიდან 3 თვის თავზე ვადამდელ არჩევნებზე სეპარატისტული რეჟიმის მესამე ლიდერს აირჩევენ. ალექსანდრე ანქვაბი, სერგეი შამბა და რაულ ხაჯიმბა. მოსკოვს ამ 3 კანდიდატ შორის გამორჩეული ფავორიტი არ ყავს, თუმცა ექსპერტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ გამარჯვების ყველაზე დიდი შანსი სერგეი შამბას აქვს. ანალიტიკოსები იმასაც ვარაუდობენ, რომ ანქვაბს და შამბას მეორე ტურში მოუწევთ ერთმანეთთან დაპირისპირება. ვის გადასცემს პრეზიდენტის პოსტს კრემლი არალეგიტიმური არჩევნების საოკუპაციო რეჟიმის პირობებში. რა პროგნოზებს აკეთებენ ექსპერტები სპეციალურად კურიერისთვის 9 საათზე თემაზე ნატა მახულაძე მუშაობს. არის ფარსი ოკუპანტის მიერ გათამაშებული, რომელშიც მარიონეტები ღებულობენ მონაწილეობას. ეს არის ხელისუფლების კიდევ ერთხელ მითვისება საქართველოს კონსტიტუციის დარღვევა და არ დამორჩილება საქართველოს კონსტიტუციის წყობაზე, ამიტომ ლეგიტიმურობაზე არ შეიძლება კი ლაპარაკი იყოს. მიდის კრემლის კულუარებში ასე ვთქვათ ბრძოლა, იმიტომ რომ ყოველ კანდიდატს თავისი ასე ვთქვათ ლობი ყავს კრემლში და ზუსტად რომელი კლანიც გაიმარჯვებს, შემდეგ ის ლობი იქნება ასე ვთქვათ მომჯდარი აფხაზეთზე. ანქვაბი და შამბა დაახლოებით თანაბარი ძალის კონკურენტები არიან. ხელს ვერ ჩავიგდეთ ხაჯიმბაზეც, მასაც საკმაოდ მძლავრი ამორჩეველი და თან სტაბილური ამორჩეველი უჭერს მხარს. შესაბამისად ხმები ისე შეიძლება გაიყოს 3 კანდიდატს შორის, რომ მეორე ტური საჭირო გახდეს.